მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება ესეთი წრიული ტარო. Და შეიძლება ესე საგჭირდეს ესეთი ტარო. Ასე თემაზე: ხვანინდელი დღის იმედი. მომავლის იმედი. Ტაროს გაშლა სურვილის ასრულებაზე. Ნახოთ. Ტაროს გაშლა სურვილის ასრულებაზე. Visez rasur viligav, visez rachana fikrigav. Dar cit videos bolonde, șelba aiz informația, tkenze rezonirdes, ramdenitas tarulat aris principit mușaupta, amavedrus tarusheulia, adamianis, da programe pats. Da programe pats. Ezegi, survilis asrulebaz, tarus gashla, survilis asrulebaz. 4 poziția იქნება. Პირადი, კარიერა, ჯანმრთელობა და ჩანაფიქრი. Თქვენი ჩანაფიქრი. Ნახოთ, პირადთან დაკავშირებით. Თქვენი ჩანაფიქრი. Აი ესე გავაკეთოთ. Პირადი. Პირველი. Მეორე, კარიერა. Მესამე, ჯანმრთელობა. Da, მეოთხე. Თქვენი ჩანაფიქრი, ზოგადად, აი აქ არ არის დაკონკრეტებული ხა მეოთხეში, კონკრეტულად რაზე ფიქრობთ. Უბრალოდ ჩანაფიქრი. Შეიძლება იყოს რაღაცა სხვა, რაღაცას განსხვავებული. Ეს არ იყოს არც პირადი, არც კარიერა, არც ჯანმრთელობა. Ჩანაფიქრი, სურვილის ასრულება. Აი ესე. Სიგი. Პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე. Აი ესე. Ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასე თემაზე. Სურვილის ასტაროს გაშლა სურვილის ასრულებაზე. ხვანინდელი დღის იმედი, მომავლის იმედი და ამ იმედის გამართლება. Პირველი. Პირადი, პირადი ურთიერთობა გამოჩნდა აქ. აქ არის რაღაცა გზები ჩანს. Გზები და თქვენი მიზნები. Რომელიც არც ისე ახლოს არ არის. Არც ისე ახლოს არ არის, ჩემოკარგებოდ ჩანხართ თქვენ, თქვენს პარტნიორთან ერთად და კიდევ მესამე პირი. მესამე პირი ეს სავარაუდოდ არის ან პიროვნება, ან სამყარო, რომელსაც მოსწონს ეს თქვენი ურთიერთობა და ხელს უწყობს თქვენს ურთიერთობას, თქვენს ერთად ყოფნას. Აი ეს თქვენი ერთად ყოფნა, რომელიც არც ისე შორს არ არის, მაგრამ რაღაცა დრო უნდა გავიდეს, იცით? Საჭიროა თქვენ უკეთესად გაიცნოთ ერთმანეთი. ჩანს აქ ბედნიერების გზა, რაღაცა სიუხვე, რაღაცა სიმდიდრე, რაღაც რა ჩანს, იცით? Ეხლა ვეკითხეთ, აი აქ ჩანს უბრალოდ ბედნიერების გზა. ბედნიერების გზა. Რომელსაც მიყავხართ, აი წერვალებს რომ წერვალების დაპყრობაზე რომ მიდის საქმე, აი ესეთი რაღაცა, თქვენი ჩანაფიქრი პირათან დაკავშირებით. Თქვენი სურვილის ასრულება ჩანს ამ პირათან დაკავშირებით. Მე მაინტერესებს კიდევ დამატებითი, აბა ნახოთ, თქვენი პარტნიორი თქვენთან მიმართებაში, მისი განწყობა, იმიტომ რომ პირადზე ვსაუბრობთ. მისი განწყობა. Მისი განწყობა არის, როგორც შეიძლება იყოს აი ამ არგანზე. Ბედნიერი, გასხივოსნებული. Და აი ამ ბედნიერების მოლოდინში. Თქვენ წარმოიდგინეთ, აქ ჩანს პატარა ბავშვიც, არ არის გამორიცხული, რომ იყოს მატება თქვენ მხარეს. Მატება, შვილი. Აი ასეთნაირად. Ეს ხდება ძალიან ისე ინერციით მოდის, აი ეს ყველაფერი, რაც მოსახდენი, აი ეს უნდა მოხდეს, იცით? Თქვენი ნებისგან დამოუკიდებლად. Აი შეიძლება ითქვას, თითიზე რო არა გაქვთ დადებული და ისე ხდება რაღაცა მოვლენები. Ეს ყველაფერი არის და ამ ყველაფერს მოყვება სიუხვე, სიმდიდრე. Წარმატება. Წარმატება. Ეს არის ტოლფასი კიდევ, რა ისიცით? Აი მეორედ მოსვლა.
მეორეთ მოსვლა, როცა ადამიანი ტოვებს რაღაც ცხოვრების ერთ ეტაპს და გადადის მეორე ბედნიერ ეტაპზე. ბედნიერება მოდის თქვენკენ, ძალიან დიდი ბედნიერება, რასაც თქვენ იმსახურებთ. Ძალიან ისე თავმდაბლურად ღებულობთ ამ ბედნიერებას. Მეორე ვნახოთ აბა მეორე კარიერაზე რა სიტყვის. Ну, моглет саупроб, имито ро ეს არის საჯარო გაშლა. კარიერაზე ჩანს ესეთი რაღაცა. А, თქვენი სურვილი, რომ ყველაფერი იყოს ისე, როგორც თქვენ გინდათ. А, კონდათ პერიოდები ძალიან ესეთი ჩაშვებული, როცა საერთოდ არ იყო, გადიოდა დღეები, რომ საერთოდ არ ქონდათ შემოსავალი. Ეხლა თითქოს უკეთესად და უკეთესად ხართ, მაგრამ კიდევ გამოსა რაღაცა შანსი მომავალში. Da gindat rom nabiji gadadgat. Getqodit rom sanam nabiji gadadgat autslebat gatvalet. Tkveni nabiji, ras mogitant es nabiji. Ras mogitant. Chemo kargo piratshi bedinireba chans, magram karierashi ra gitkhrat aba. Ver tqili imeti gitkhrat. Tlat masets avtsrul. Imitoro unda itsodet tkven. Unda იცოდეთ და ფრთხილად უნდა იყოთ. Ნაბიჯის გადადგმას აპირებთ. Და ძალიან გთხოვთ, დაფიქრდით კარგად, შეიძლება ეს ნაბიჯი უდროოდროს იყოს გადადგმული და არ მოგიტანოთ შემოსავალი. Და ამან გამოიწვიოს თქვენი დაფიქრება, გამოვალი მდგომარეობა. Შეგნებულად არ მიჭირავს ეს ესე ამოყირავებული. Ეს ესეთი არკანია. Ეს არის დაკიდებული კაცი. რომელმაც არ იცის როგორ მოიქცეს არსებულ სიტუაციაში. Ამიტომ არ მინდა რომ თქვენ აღმოჩნდეთ აი ამ დაკიდებული კაცის მდგომარეობაში. Სანამ ნაბიჯს გადადგამთ, რაღაცა საქმესთან დაკავშირებით, რაც ეხება კარიერას და საქმიანობას. Შეიძლება იყოს ფულის ჩადების ვარიანტი, ძალიან ფრთხილად იყავით. Შეიძლება იყოს ბინის ჩადების ვარიანტი, ძალიან ფრთხილად იყავით. ბინასთან თამაში არ შეიძლება. Თუნდაც ეს არ იყოს, საერთოდ ბინას ბინა როგორც ბუდე სადაც ადამიანები ცხოვრობენ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ამ ბინის ჩადება ბანკში არავითარ შემთხვევაში თქვენ თუ გაქვთ ერთი ადგილი ასე ვთქვათ მაშინ თქვენ თვითონ დააგროვეთ ეს ფული და აი ესე გააკეთეთ საქმე და ისე ააწყეთ საქმე ბინას თავი დაანებეთ იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს ცის ქვეშ დარჩენილი ფრთხილად იყავდი, ბინასთან თამაში არ შეიძლება. მესამე ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის საკითხი. კი ბატონო, ჯანმრთელობა მშვენივრად კარგად ჩანს, კვერთხების მეფე ამოვიდა. ა თუმცა თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ არაფერი არ გეშლებათ, მაგრამ თლათ მასეც არ არის, იმიტომ რომ აი აქაც გამოჩნდა კარიერაში, რომ თქვენ დარწმუნებული ხართ საკუთარ ძალებში და რაღაც ნაბიჯის გადადგმას აპირებთ. Კიდევ და კიდევ გაფრთხილებთ. არ დაგავიწყდეთ ეს არკანი, რომ აი ეს გამოჩნდა. Არ აღმოჩნდეთ ამ მდგომარეობაში. Მე ვსაუბრობ ამ ეტაპზე. Ამ ეტაპზე, აი რაღაც ახლო მომავალში, შეიძლება ერთ თვეში შეიკავეთ თავი. Და სასურველი იქნება საერთოდ თუ გავშლით პირადად თქვენთვის. ხლა არ ჩათვალოთ ეს როგორც სარეკლამოთ და არ ჩათვალოთ რომ მე თქვენ გიზიდავთ ეს მე ვიქნები თუ სხვა არ აქვს მნიშვნელობა უბრალოდ გაფრთხილებული რომ იყოთ. ა პერიოდი შეარჩიეთ რომელი პერიოდი მოგიტანთ უფრო მეტ სარგებელს და რომელი პერიოდი იქნება თქვენთვის უფრო მომგებიანი. აი ესე. ასეთნაირად. მეოთხე. სურვილის ასრულება, ჩანაფიქრი, სურვილის ასრულება. ვნახოთ აბა, შეიძლება თქვენ რაღაც განსხვავებული სურვილი გქონდეთ. Ამ სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით რაღაცა ძალიან წვალობთ და ძალიან ეჭიდავებით თქვენს ბედის ხას, რომ გინდათ რომ ისე იყოს, როგორც გინდათ. რაღაცომღაც ისე არ არის თქვენ რომ გინდათ. ხო, გიყურებენ თქვენი ახლობლები, რომ ასე მდგომარეობაში ხართ, რომ ფიქრობ და ასე შემდეგ. აბა ვნახოთ, გამოსავალი. გამოსავალი. გამოსავალი ჩემო კარგებო, ასეთია. მალე დამთავრდება ეს თქვენი
ai tkveni mdgomareoba, ai tkveni chihuri mdgomareoba, chihshi mqopi mdgomareoba, rom ver gamodiqart, ver tsikit, ver tsaket da isets shedeks ki ara da. Ise rom ar aris tkven rom gindat da rom tsilobt rom ise iqos rogos tkven gindat. Ai es periodi damtavdeba. Ძალიან მალე ახლოვდება აი ამ პერიოდის დასასრული და ვნახოთ აბა რა მოყვება აი ამ რაღაცა გაუგებრობის ამ ძიმე ფიქრიანი პერიოდის დასასრულს რა მოყვება რამდენადაც ყველაფერს აქვს გაგრძელება მშვენიერი კარგი გაგრძელება წყალქვეშა დინებები ჩანს აქ თქვენი აი აქ ჩანს თქვენი მხნეობა თქვენი რწმენა თქვენი იმედი თქვენი გამოცოცხლება, თითქოს სტიმულით, სამყარო გაძლევთ ენერგიას, აი ასე იყო. წყალქვეშა დინებები, ასე იყო. ხო, ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ დამალულია, რაც თქვენ ჯერ არ იცით. წარმატება, იმედი, რაღაცა აქტივობა და რაღაცა შანსი, რაღაცა კარგი შანსები ჩანს და აღწევთ კიდევაც მიზანს. იმიტომ რომ აქ არის კვერთხების კვერთხია უკვე ფოთლებ გამოსხმული, ასე ვთქვათ, უკვე მიზანი მიღწევა, მიზნის მიღწევა და თქვენი შემართება, უზომო შემართება. ცეცხლის ენერგია. ცეცხლის ენერგია, რომელსაც თქვენ მოძრაობაში მოყავართ და ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ რაღაც განსაკუთრებული დაცვას გაქვთ სამყაროდან, დაცული ხართ. Და ბოლოს, რაღაც ესეთი ბონუსის სახით ბონუსის სახით ამოვიღოთაბა რას მოგიტანთ თქვენ აი ეს რაღაც აი ესეთი ცეცხლოვანი მსვლელობა, ესეთი ძალიან მიზანდასახულობა რას მოგიტანთ ახლო მომავალში. შვენიერი. შვენიერი, აი ნახეთ, გამოწვევა. ესე იგი, რაღაცა ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც კარგი, რაღაც აი მოზღვავება შეიძლება ითქვას, ბედნიერების მოვარდნა, დიდი წარმატების, დიდი ბედნიერების რომელსაც სჭირდება აუცილებლად რომ განაგრძოთ, შეძლოთ აი ამისი განვრცობა, ამისი დასტაბილურება, იმიტომ რომ შეიძლება ეს უცოდ მოვარდეს და გაჩერდეს, თუ მას ვერ განავითარებთ. ხო ხვდებით? თუ ვერ შეძლებთ აი ამ ბედნიერების მართვას, რაღაცა უნდა მიმართოთ შესაბამისი კურსით. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება ეს გაბრუნდეს. ესმით და ამიტომ გვერცნუ აუვლით, არ გაგეპაროთ აი ეს შანსი. ეს არის თქვენი შანსი, რომელიც აი როიტყვიან ცხოვრებაში გექნებათ რაღაც კარგი ბედნიერი პერიოდი. Ну რაღაც აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. მთლიანობაში მშვენიერი ინფორმაცია იყო. მეც კი გმაყოფილი ვარ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. თქვენ მიიღეთ ესეთი მშვენიერი ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული პროგრამა, თქვენ დაპროგრამდით და უკვე ჩაშვებულია ეს პროგრამა თქვენ ცხოვრებაში და უკვე დღეიდანვე იწყებთ მუშაობას უფრო მეტი აქტივობით და უფრო მეტი რწმენით. თქვენ უფლება არ გაქვთ რომ მოეშვათ, მოდუნდეთ. უნდა იყოთ რწმენით და დაემსგავსეთ აი ამ რაინს, რომელმაც იცის თავისი საქმე. რა უნდა? რომელმაც იცის თავისი გზა და იმ გზით მიდის. აი ესე უნდა იყოთ თქვენც. და ლაიქით შემოკარგებო ვიდეოს ქვემოთ. თითოეული თქვენი ლაიქი მნიშვნელოვანია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ვისაც მოგესურვება, რა თქმა უნდა, შეგიძლია დამირეკო დამიმესიჯოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან. დასვათ პირდაპირ შეკითხვას. მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. თქვენ თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა, რა თქმა უნდა, ონლაინში ვიდეოს არის საშუალებით. სხვა დანარჩენ დეტალებს პირადად მოგახსენებთ დაინტერესების შემთხვევაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღე ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. შემოკარგებო მომავალ შეხვედრამდე.